შოროვიჩის და შონზოს თავგადასავლები, მერვე სერია. ო არა, შოროვიჩი დაბრუნდა. ეს მე შოროვიჩი ხალხო, მე ყველა დავასწე. ო არა, ეს სასწაულია. ეს ჩვენი ბედისწერაა, ჩემო ძმა ჯონდო. მაშინ წავიდეთ და ერთად დავამარცხოთ ის დამპალი შონზო. მას კარგი. მოიცა, მე არ მოვდიო? კარგი, წამოდი ხო. დაველოდე. მე დაგიბრუნდი შონზო. რა იყო? ვა, სუპერგმირების ლეგიონი დაგვიბრუნდა. ჯერ ერთი კაცი კიდე გვაკლია შონზო, შენ რა გეუბნია? კი, მაგრამ ვინ შოროვიჩი? ჩემი მეგობარი კალია სენსეი, რომელმაც მე სიკვდილს გადამაჩინა და ყველაფერს მოგიტყობით დაწვრილებით. ეს ყველაფერი ასე მოხდა. ყველაფერი მაშინ დაიწყო, როცა შენ გადამაგდე. არა. ო, და ზუსტად ამ დროს სენსეის მანქანაში ჩავარდი. აი ამ სენსეი კალიამ მე გადამარჩინა სიკვდილს და წამიყვანა მან თავის გამოქვაბულში. მან წამიყვანა თავის გამოქვაბულში, სადაც იაპონური ხელოვნება მასწავლა. სენსეი კალიას გამოქვაბული. ვა, მოვადით? ის დღე და ღამ მასწავლიდა ჩხუბებს. მიშველა კაცო! კარგი გემებდები სენსეი კალია. აი შონზო, ესე მოხდა ეს ყველაფერი. და ეხლა ის აქ არის. තරან დან තරან დო დონ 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 დარა დო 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 დონ დო. პიუ. აი ჩემი სენსეი. კი, მაგრამ თქვენი მეგობარი შენი მეგობარი ზუბა სად გაქრა? მე აქა ვარ. დროზე ბადეში გავახვიო. აჰა, გაიჭირა ზუბა. ო არა, ესე ჯანდაბა გაგრძელება იქნება.